გამარჯობა, ეს არის ექსპერტ ბაი თეგეტა და დღეს ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ ხდება გამოყენებული საბურავის გადამუშავება თეგეტაში და რამდენად ეკომეგობრულია ეს პროცესი რეალურად. საბურავის არასწორი გადაყრა ან დაწვა ერთ-ერთი ყველაზე მავნე პრაქტიკაა გარემოსთვის. ის აბინძურებს ჰაერს, ნიადაგს და გამოყოფს ტოქსიკურ ნივთიერებებს. სწორედ ამიტომ თეგეტა გრინ პლანეტი მიზნად ისახავს გამოყენებული საბურავების შეგროვებას და გადამუშავებას მთელი საქართველოს მასშტაბით. ამ ინიციატივის ფარგლებში თეგეტამ მოატყო სპეციალური დასაწყობების პუნქტები, სადაც შესაძლებელია ავტომობილების, მისაბმელების და ორთვლიანი ტრანსპორტის საბურავების ჩაბარება. შემდგომ ისინი გადაეცემა პარტნიორ საწარმოებს, სადაც გადამუშავების შედეგად მიიღება ახალი მასალები, რომლებიც გამოიყენება ისეთ სფეროებში, როგორიცაა მშენებლობა, ასფალტი და სპორტული მოედნების საფარის მოწყობა, ასევე ფეხსაცმლის ინდუსტრია. ეკომეგობრულობაზე საუბრისას მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ თეგეტას ასორტიმენტში წარმოდგენილია ისეთი ბრენდები, რომლებიც თავად ინვესტირებენ მწვანე ტექნოლოგიებში. მაგალითად, მიშელინი და ბრიჯსტოუნი უკვე იყენებენ გადამუშავებულ ნედლეულს ახალი საბურავების წარმოებაში. ამიტომ, როდესაც ეკოსაბურავზე ვსაუბრობთ, ეს არ არის მხოლოდ მარკეტინგული კამპანიის ნაწილი. რეალურად ეს არის ნაბიჯი ეკოლოგიურად უფრო პასუხისმგებლიანი ავტოინდუსტრიისკენ, სადაც თეგეტა მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ეს იყო ექსპერტ ბაი თეგეტა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.